მნიშვნელოვანი და საინტერესო, ობიექტური და სანდო ინფორმაცია. მეცხრე არხი ჟურნალისტები ფაქტებისა და მოვლენების ეპიცენტრში. რეგიონის ამბები ტელეკომპანიის ეთერში. ვიყურეთ და მიიღეთ თქვენთვის საჭირო ინფორმაცია. ყოველდღე, უცვლელი დროით, უცვლელ არხზე. Sagamumshi da pirdapir etershi tkuen uqurebt metsxri arxi sainformatsio gamushoba 20 maisis mishnoloan moulenebs takopeigrishvili gagatsnot. Tvitmartvelobis archevnebis shemdeg munitsipalitetis daqopastan dakavshirebit dges akhaltsikhis gamgeobashi sainformatsio shekhvedra gaimarta. Svadasva samsakhuris uprosebs akhaltsikhis munitsipalitetis gamgeblis movaleobis shemsrulebelma istrulebebi gaatsno, rats adgilobrivi tvitmartvelobis kodeksisa da sajaro samsakhuris shesakheb kanonshi 15 ivnisis shemdeg sheva. Akhaltsikhis gamgeobis yuridiuli samsakhuris uprosi metsxri arxtan ganmartas არჩევნების შემდეგ მუნიციპალიტეტის გამგეობა დაიშლება და თვითმართველი ორგანო ანუ მერია ჩამოყალიბდება. ასევე იქნება ცალკე გამგეობა და საკრებულო, სადაც მუნიციპალიტეტში შემავალი სოფლები გაერთიანდებიან. ნინო დემეტრაძე ამბობს, რომ საინფორმაციო შეხვედრა სხვადასხვა სამსახურებისთვის სწორედ აღნიშნული საკითხის გაცნობას ემსახურებოდა. მუნიციპალიტეტის დაყოფის შესახებ ცვლილებები საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის 10-151-152 მუხლებში და საჯარო სამსახურის შესახებ კანონში 96 18 და 119 მუხლებში შევა. ვიცით რომ იყოფა ორად, ახალციხე თვითმართველი ქალაქი იქნება როგორც მერიად, შესაბამისად გამგეობა. ქალაქი ახალციხე როგორც გამოიყოფა, ეყოლება მართველი მე, ანუ ხელმძღვანელობა იქნება მერია, ხოლო დანარჩენი რაიონში არსებული სოფლები იქნებიან გამგეობაში. Borjomshi Qirim Kongos virusit 2 adamiani dainfitsirda sopel dviris matskhoreblebi am droistvis Tbilisi arian gadaiqvanili. Ram gamoiqia mati dainfitsireba da virusis dafiksirebis es meramdene shemtkhova munitsipalitetshi. Nakhe telekompaniya Borjomis siuzhetshi. Borjomshi virusuli daavadebis Qirim Kongos shemtkhova dafiksirda. Mtsvave virusuli daavadebit 2 adamiania dainfitsirebuli. Sopel dvirshi mtskhovrebi Lasha Kurtanidze da Zaza Nurjaniani samkurnalot Tbilisi gadaiqvanes. Savaraudot dainfitsireba mashin moxda, rotsa orive matgani pirutqs mtsqemsavda. Movida ikhidan misa sitxe 39 nakhvari. Da etqo pirgadineba. Da mere ese igi ro taviqvanet Borjomshi, mere gadasxma gauketes. Amoviqvanet დაიწყო სისხლდენა ცხვირიდან. ვითომ ტკიპას აბრალიან, ვეღარ გავიგე მაგათი ვერაფერი რა. სისხლს უცხავენ, უცვლიან წარამარა სისხლს. ამჟამად ორივე ახალგაზრდას ინტენსიური მკურნალობა უტარდება. ექიმების ინფორმაციით სავარაუდოდ ვირუსის გამავრცელებელი არის კოღო ან ტკიპა. Ერთ-ერთის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი და სტაბილურია, ერთის არის დამძიმებული. Საკმაოდ იმედია რომ კარგად იქნებიან რა. ყირიმ კონგოს ცხელება მწვავე ვირუსული დაავადება, რომელიც საქონლის ტკიპის ნაკბენით ვრცელდება. Რომელიც უკბენს რაიმე გარეულ ცხოველს, ეს იქნება თაგვი, მხნელი, ზაზუნა, დასნებობდება გამომწვევით, შემდეგ უკბენს ცხოველს, იგივე ძროხას. ძროხა ასევე გახდება აი ამ დაავადების მტარებელი, მაგრამ ის არ დასნებობდება და ასევე დაავადებულ ძროხაზე შემდგომ ისევ უკვე ტკიპა ხდება გადამტანი. Ანუ ეს ტკიპა, რომელიც არის გადამტანი ამ დაავადების უკბენს ადამიანს, ყველა იცით ამ მოსახლეობას უშვება კირხვა. Აი მე მიკვინა ტკიპა, მაგრამ არ ჩამომეყალიბდა ეს დაავადება. გასაგებია კიპა უნდა იყოს ინფიცირებული, კიპა უნდა იყოს მტარებელი ამ გამომწვევის და იმ შემთხვევაში გამოიწვევს დაავადებას. ვირუსისგან თავის დასაცავად საჭიროა სანიტარული პირობების დაცვა, როგორც საქონლის სადგომში, ასევე დაინფიცირებულ ადამიანთან ურთიერთობისას. Ადამიანიდან ადამიანზე დაავადება არ გადადის, გადადის ერთადერთი უკვე დაავადებული ადამიანის სისხლთან შეხებით, თუ კი მას ამ ადამიანს, რომელიც ეხება სისხლს აქვს, რაღაცა დაზიანებული კანი ზედაპირი. Manana Ratiani აცხადებს, რომ ქვეყნის მასშტაბით ამ დროისთვის ვირუსის 10 შემთხვევაა დაფიქსირებული. Ბორჯომში ინფექციის 1 შემთხვევა გასულ წელს სოფელ ჭობისხევში გამოვლინდა. Არც ერთი შემთხვევა ლეტალური შედეგით არ დასრულებულა.
Ասպինձիս մունիցիպալիտետ չիստիքի իզգան մի գնեբուլի զարալիս դատուլասրուլ դեպա ապտրոյս տույստնովիլի խոլ դրավդերի մեզ սոպլիս մոնացեմեբիա։ Հոգործ մեսխրի աղթան ասպինձիս մունիցիպալիտետիս գամ գեպլիս մուատ գիլեգան մարդաս թերտմետ մայիս դապիքսիրեբուլի ստիքի իզգան խվելազը մետի զիանի սոպել մա ոտամ միիղո։ Սադաց ինպրաստրուկտուրիս մխրիվ զարալ մա ոտդատի ատաս լարամդեշի ադգինա խոլո սոպլիս մեորնեոբիս կուտխիտ ոտխմզվատեկուս մետի ատաս գադաճարբա։ Ալիկա պապաշուլիս թքմիտ սոպելշի ղարցոպիսգան ծաղեբուլի խիդեբիս ադաս խա ինպրաստրուկտուրի զարալի ջեր արդատրուլլա։ Սասոպլոս ամեորնեո սավարգուլեբիս մխրիվ սոպելացկույտամ օրիատաս խուտասի, ո Շեգախսան էպտոն թերտմետ մայիս ասպենձիս մունիցիպալիտետ չիտա պիքսիրաբուլի ուխույն ալեկիս գամո դինարե ոտա կալապոտիդան գատմովի դարամատ սոպել ոտասը դա դաբա ասպենձաշի սացխորբելի սախլեբի դատբորա, դա իխոցաշին Dávas vytvoriť dres. Ani kac, vakac sú tým dvoma reúvajem, ktoré od tých chváli je na chéu dávas šuáze, ktoré tá osi cita, rád sú taši a mám ktári, i kde ich nebá sa dať cez od tých chváli, že asi môj dámy zgarda, dámali chváli čenovar, dá im na nás dá ziena. Teraz to, ktorá tam šie tachme boli, ale sa ministro tam porma, rogori pormitacu, aké te tam noce nebys, Шегро има сахариске баста, каде ја дооне ба, ес инфраструктури са министрост да са сопло саме урне озијани, соплишно урне обиш са министрост каде ја дооне. Մոսախլայովիս պրոտեստի բորջոմիս մունիցիպալիտետիս սոպելքոյ բիշի ատգիլոպրիովի խետգիս ուկարնունը չրիս չրազը դացես է բուլ ճարիմ էպսա պրոտեստև էր, իս ինդ Սոպել գույբիսիս մոսախլեովա խետգիս ուգանանոջ ռազե դացես է բուլ ճարիմ էպ սապրոտեստեպս դա մատ չամոջ ռասիտ խոս։ Հոգործիս ինի ացխադեպ են շեսաբամիսի սամսախուրեբի մատ հոջախեպշի ունե բարդոտ, սաբութիս գարե Ջարիմեմի մողուղսնան խալսա, մոյեշ են ամ ջարիմեմ, չէ միք մարի դամպալ շեշազ է, դա իչ իրես ագերը տրասազ է, դա գադահուղ է սուրատևի, նետ ամ սարմիտը ջարիմա մամի վիտես մե իմիս։ Ույպիսել է վիացխադեպենրոմ Սաշեշը մերքնիս բարատեպի զամթարշի գայիցեմա, ռիզգամոց տգիդան, միզգամոց անաս ուեղարա խերխեպեն։ Հետգիս դրողուլը դանումրի շեմտխովաշի մոսախլեովակ անոնիտ գանսացրուլի թանխիս գադեղտազ է թանախմաա։ Ախալցիղիս ռայոնուլ սասամարդլոշի մունիցիպալիտետիս կոպիլի գամ գեպլիս բեսիկ պլիածիս սասամարդլոս խդոմակայի մարդա։ Սադաց բրալ դեպելմա մամուկա կոմոշուլ մադա դացուս մխարեմ ադվոկատմա մուսամարդլեց ինասիտ խոպիտ մի մարդես։ Սխդոմաշ եմ դեկ էտապսե ունդա գադասուլի խոտումցա պրոկուրորմա մուսամարդլեց տան շուամդ գոմլուբա դա ակենա դա մոյտ խովարում պրոցեսի գադադեպուլի խոամիս միզեզատ բրալ դեպելմա մոցմետա գամոուծ խադեպլուբա դա ասախելա։ Ոց մայսի չանիշնուլ պրոցեսը պրոկուրորս էկա տատալաշույլի մանուչար գոգոլաուրի, մակա Սամսոնիձ է մանանա բալիաշույլի նինո դեմետրած է կետևանինա սարիձ է մամուկա մեսխիդա ավտանդիլ թելիաշույլի ունդա դայեգիտ խատունցա, աղնիշնուլի պիրեպիս խդոմազի արգամոց արետգինարոմելի ծամսախուրը ոպրյուսի գալբես գուլիս խմովս, ոզտա խուտմար ծրայոն ուլմա սասամարդլոն բեսիկ բլիածես գիրաոս սախիտոտ խիատասի լարիշ է ուպարդա։ Մետի մեկ սասամարդլով ոբյեկտ ուրդա սամարդլիան գատաց Համսակմի սանդակավշիր է պիտ ուպասուխ իրգեպլոտ մոհեք իտա դա մոծ մեպիս դակիտ խույս գալ դավադեպը դա արգամոց խատեպը ամինատ միսաղեպը իխով ուպրալոտ ես
შემდეგში გამოჩდება. Ველოდებით სამართლიან და ობიექტურ გადაწყვეტილებას, ბრალდი როგორც ჩანს, ბრალდების მხარეს არ სურდა მთელი ეს პერიოდი, არ სურდა თავად მიეღო სამართლიანი და სწორი გადაწყვეტილება, სამაგიეროდ ამას გააკეთებს სასამართლოდან, თან აუცილებლად გააკეთებს, მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას. Ერთადერთი რაც ბრალდების მხარეს დარჩა, ეს არის პროცესის გაჭიანურება. Imedia am metod să armi martaus, bradebis pare, da, imedia sa am iunis, baurcevit, scudomas plianat. Da, tu spari, am isat tu spataris. Ahlak, regiuni scarit, ca în tare bun mol, ne pscauți, nu te coșe, sa ca tolă sam pe bistroa. Მოვითხოვს საერთაშორისო ექსპერტების მოწვევას, რათა დადგინდეს რამ გამოიწვია რეალურად დარიალის ხეობაში მომხდარი სტიქია, განაცხადა ეკოლოგმა ლაშა ჩხარტიშვილმა საგანგებოდ გამართულ პრესკონფერენციაზე. ჩხარტიშვილი ვარაუდობს, რომ მეწყერის გამომწვევი მიზეზების არეალ ხეს უკავშირდება. გარემოსდაცვის სამინისტრო კი მთავრობის მოთხოვნით ამ ინფორმაციას მალავს. გარემოსდაცვის სამინისტროს გეოლოგებმა საკუთარი დასკვნა საზოგადოებას 19 მაისს გააცნეს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მოვლენა მხოლოდ ბუნებრივი ფაქტორებითაა გამოწვეული. დარიალის ხეობაში მეწყერი 17 მაისს მოხდა. Polo informației დაღუპულია ერთი, ხოლო დაკარგულად 7 ადამიანი მიიჩნევა. Ალბათობის ძალიან მაღალი ხარისხით დარიალის ხეობაში მომხდარი ტრაგედია უკავშირდება სწორედ დარიალ ხესის მშენებლობას. Ჩვენ უნდობლობას უცხადებთ გარემოსდაცვის სამინისტროს ექსპერტიზის ჯგუფის დასკვნას, რომლის თანახმადაც აღნიშნული არ იყო დაკავშირებული ამ სამუშაოებთან. Რა თქმა უნდა, მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ამ დასკვნის გამოქვეყნებამდე პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი პირდაპირ აცხადებდა ყოველგვარი შესწავლის გარეშე, რომ ეს ყოველივე სრულიად სხვა მიზეზებით იყო გამოწვეული, რაც პირდაპირი ჩარევაა ადმინისტრაციული ორგანოს და ექსპერტების საქმიანობაში. Ამომრჩევლის მოსყიდვის ფიზიკური ანგარიშტორებისა და პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების 9 ფაქტი. ასეთია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის შედეგები. ანგარიშში ასევე შესულია ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის წინასაარჩევნო შეხვედრების ჩაშლის მცდელობის ფაქტებიც, რამაც საიას განმარტებით ცალკეულ შემთხვევებში ცალადობრივი ხასიათით შეიძინა. მონიტორინგში ქვეყანაში განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებზეცაა საუბარი. ლელა ტალიაურის შეფასებით ცვლილებები საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას ვერ უზრუნველ ხობს. ორგანიზაცია წინასაარჩევნო პროცესს თბილისსა და საქართველოს 8 რეგიონში, აჭარაში, გურიაში, იმერეთში, შიდა და ქვემო ქართლში, ასევე კახეთში, მცხეთა-მთიანეთსა და სამეგრელოში ახორციელებდა. ანგარიში ძირითადად 1-დან 30 აპრილის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. აქ არის წარმოდგენილი კონკრეტული დარღვევები აგიტაციის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნის და სამართლებრივი დევნის საქმეების და ასე შემდეგ დარღვევები. არის ასევე საუბარი კანონმდებლობაში შესულ პოზიტიურ თუ ნეგატიურ ცვლილებებზე. ჩვენ ანგარიში ასახულია სავარაუდოდ არჩევნთან დაკავშირებული სისხლის სამართლებრივი დევნის 7 ფაქტი. ასახულია 12 ფაქტი, როდესაც მოხდა სამართალ დარღვევის შეფარდება კონკრეტულ პირთა მიმართ. Ფიზიკური ანგარიშტორების ერთი ფაქტი, კონკრეტულად საზღვაური შემთხვევა, ასევე ასახულია ამურჩევლის მოსყიდვის ერთი, ჩვენს მიერ დაფიქსირებული კანონო აგიტაციის, ანუ წინასწარ აგიტაციის წესების დარღვევის 3 და რესურსის გამოყენების 1. საქართველოს პარლამენტის ბიუჯეტი მომავალი წლისათვის დაახლოებით 56 მილიონი ლარი იქნება, რაც წლევანდელთან შედარებით 3 მილიონი ლარით მეტია. გაზრდილი თანხა შრომითი ანაზღაურების გაზრდას და ავტოპარკის განახლებას მოხმარდება. აღნიშნული შესახებ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში აცხადებენ. ნოდარ ებანოიძის განმარტებით მომავალი წლისათვის იქნება პარლამენტის აპარატის თანამშრომელთა ანაზღაურების ზრდა. მისი ვეთქმით, ყველაზე დაბალი შრომითი ანაზღაურება პარლამენტშია. გარდა ხელფასებისა, იქმნება ავტოპარკის განახლებაც, რომელმაც მომავალი წლისათვის თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაზე დაგეგმილზე მეტი სამუშაოების ჩატარების გამო გადაინაცვლა. აქვე ებანოიძი აღნიშნავს, რომ პარლამენტის ავტოპარკი მძიმე მდგომარეობაშია.
Upasă politicuri reclamitate tu scamă opilitru ola registrile bulsa ce nu subiect și oris partii tu lătnuta ca națildes. Canat hada picria ce hrăzent samet iar asa parlamentul partiei sahelet. Misi că ar mărte bit mucmedic arom te buba discriminații ulie da upasă politicuri reclamit sarge lubi sașu ale basm hold naționalul mutră obas cartul osne baza da cristian democratul mutră obas anicebs. Upasă politicuri reclamis mutron tar sa parlamentul opozițiam sa constituțio sa samartul sucă mimarta. Și hrăzii ambopsom sarcilis gahi la helonura cia nurtepa. Arasa parlamentul opozițiam sa samartul Teșecul regiunii galantare poliția a lăbuit prundăbit. Coaliția cartului Otsneba Ertiani Naționalului Mozdraoba arăsa parlamentul opoziția Sakartvelos Leiboristului Partia. Purjanadze Ertiani opoziția Sakartvelos Zalovan Veteranta da Patriotta Politicuri Mozdraoba. Esis partiebia romelta zarmomadgenlebits adgilobriu titmartvelobis archevnebshi monatsileobistvis 38 adigenis saarchevno olkshi daregistrednen. Partiul siastan ertat 5-ma politikurma zalam saolko komisiashi majoritarobis kandidatta sia tsaradgina. Saolko saarchevno komisia Sunt informații de adigenis gam care blistanam de bubaze când sunt xolot sami partii și armămat genelicris. Cartul iotun de bidan Zakaria îndelăze ertian naționalul mătrau bidan Simon Parunașuile xolo. Purjana ze ertian opoziției dan Thomas Mtskerașuile. Gada agnishnul siacle bisa. Odată mătrau mete adigenis solkși sau bunu sarcheno comisii zevta gadam zade bamim dinareobs. Trend gebses costa narse boli sarcheno sisteme bis garmitare bise dar reforme bisa salo centri a xorcieleps. Matmi așa mușa bulsa salo programat cu fiecare smașta bit xolo sarcheno solkși șema oliubne bis წევრები გაევლიან. Სესკოს წარმომადგენელთა თქმით 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე საარჩევნო კალენდარულობაში არაერთი ცვლილება განხორციელდა, რომლისთანაც საუბნო კომისიის წევრთათვის სავალდებულოა. მსგავსი ტიპის მოსამზადებელი კურსები საქართველოს ყველა საარჩევნო ოლქში მიმდინარეობს. Am sarcină subiectului, dar Harvezi Daudinda or Partias. Sakartvelos Zalovan Veteranta da, patriota politicului Mozdraobam, Agmufra Harvezi Dadgenova da și da, și s-a bămisat icna registrația și gataribul. Meore subiect, ma Shalona Tilashvili, Sakartvelos Leiboristului în Partiam, ver Dadgenova da și, canonii Dadgenova da și ver Agmufra. Harmezi, da, am denat registrația și gatarda, matmet armutgenili, partiul SIS Nazil. Ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი ტრენინგების გავლა, იმით უფრო რომ ძალიან სპეციფიკური არჩევნებია თვითმართველობის არჩევნები და ზედმიწევნით კარგად უნდა იცოდეს ყველა ორგანოს წევრმა საარჩევნო პროცედურები. Გამახვილებული ყურადღება საარჩევნო პროცედურების ჩატარებაზე და თავისთავად ცხადია კანონის და კოდექსის დაცვაზე. Ძალიან ბევრი ცვლილებებია შესული და ამ ცვლილებებთან დაკავშირებით დეტალურად ვადიოთ ყველა პროცედურას. Trezdelis clasați din primul clasel ta sa covel tau registrații smeore etapi da izgoga sa. Igi online regim și horțiel de bama sa alta, dar registrele bama bau și smeore e pșe uzliat. Matașul ale bagut, garantele bise da mecniere bise amenistro sa da garantele bise martui sa informațio sistemi zuie bugurze, specialuri sa registrații o formă și eu sunt da iscola mi utitor, romaș și surs matmașul mas ala gagrzeus. Rogur sa gata toți garantele bise da mecniere bise amenistro și ați hade pe sistem am hulu din bau și obs da registrele bise. Romelta sorieta scutmetic li spirvel ian nuram de Ecușit Elius Suldebat. Ahalcic este agarmatul resurs centrist director este când mșoble bi registrații izdați că bande cu da trebuie tunde gait non instrucțias. Hatun Ahmala zis ganmar te bitma tunde gait toalit în rom e trola dram de nime piris mir paralelura dan ram de nime ger. Este da imaue bașuis registrații sunt de loba daușobelia. Am șem trova și aplicant sistem automatura ce o zgudau sta misi da registrere bașe cerdeba. Și ca să ne trăm primul clasel ta registrații spirveli etapi o sta sa ma prestaiți cu da procesi în bașu mangaieres visi da მასწავლობ და ამ სკოლაში ვისი მშობლების დაწესებულების თანამშრომელი იყო ან ვისი ოჯახიდანაც ერთდროულად ორი ან მეტი ბავშვი შედიოდა პირველ კლასში.
etapis registrația იწყება 20 mai-ს და დასრულდება 20 ივნის. Ac online regim și canhorțiel de pe registrația, canatlebis martui sa informații o sistemis web querze, most avută șansa rețha, da uțilebeli documentații smiheva, da ițcheva, osta sam iunis, da ta sruteba, otch iulis, sa butebis smiheva. Da, mesame etapis registrația, da ițcheva, at iulis, da sruteba, tramet iulis. Tamegobrebuli municipalitetebi da kulturis saministros akhali iniciativa dges adigens tribuli simgres sada tsekvis ansamblebi estumden mat masprinzlebs svadasva sakoncerto nomrebi tsarudgines da sakutari shesazleblobebi achvenes vrslad gorinziebis shesakheb nakhe chveni sivjetidan Sădigeni mecoban municipalitet, trebuie să mă spinzlops. Săgamam romazes, tumrebma arăiți numele dar mod gine să mă curebă să mă zane bădaim să curam. Or municipalitet chiar mecobrulic avșiri șed. Ori municipalitet este mecobrulic să așa niște navet camartul iconici e bătigeni și mă spinzlep mă cașnes. Mariam da tecla cu blasule mă mescuri să galopeni și asolis de șem de gat tumrebma să cutare și mukmeteba adigeni le să chenes. Ca hulde cala curi simgarebi poezii nimușe bide coreografiul numrebi trebuie și arse bolian sambleb și sulebit Senaze ertmanit sulida. Ce vreau să spun, da, găușe, da, îi vimgaret, vimgaret ori simgara, da, căs găușe în concerti. Meschori să galobelit. Zalian la mazi să gămu chatarda, zalian tpilat miguires, a căuva ma urebelma, de cuvânt, răce guedzlo, ma cuvânt, cuvânt și să zlablo bebi. Da, amit megobruli urtierto bădam, arde cuvânt calakevșores. Chemi să catolu a caris, așa cum i-a proiect romlișe de cadă să digeni se dat trebulis municipalitatea bis dame cobreba mohta. Bis parglep și adigen și ar se bulise cu se dasim garis ansamble vi trebuls od stăți hrabri se stomrne. Folclorul i sasim garu da sa cecau numre bi mas prin zlep smati mereci țaru digine sta me cobrobis nișna ca cu tarcut hași mischaci da patișes. Eu și să de didi, siharul, sit poti, gamarjobe, ce au tenor, ce au ardavit, ce au smiet, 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 ce au programa găgețno, sam ce jau au cătis, mă sâchle obisatuiz. Veți adet maximal urat, la mazin sa concertul nombre bit amagueho, la tac ide upro, șors de gavide, cueni sahelim, tore cuan, altuiz orientire bulivar ce degze. Proiectul Chemi Sakartvelo Akharis Sakartvelos Kulturis da Dzekltsa Datsvis Ministris Gura Mudisharias iniciativit regionebshi kulturuli ghonisiebebis mkhadaqerisa da tsakhalisebis programis parglebshi khortsiedeba. Mis mizas regionebshi mosavli akhalgazrdobisa da sva shemokhmedebiti kollektivebis urtiert gatsnoba da megobreba da gamotsdilebis gaziareba tsarmoadges. Chemi Sakartvelo Akharis mtel Sakartveloshi tardeba svadasva rayonebi regiunebi ukavshirdebian etsnobian ertmanets da am proektis qvelaze didi mishneloba is aris rom kheli etsqoba kartuli khalkhuri muzikis shenarchunebas folkloris ganvitarebas chemi sakartvelo akharis kveqnis svadasva kutkhashi daakhlobit 6 tvia mindinareobs mis parglebshi damegobrebuli municipalitetebi ertmanets stumroben da saatnakhevrian folklorul sakonserto programas arudgenen zgavshi ghonisiebebi sakartvelos 12 municipalitetshi ukve chatarda tsqlis bolomde proekti sakartvelos qvela regionshi gakhortsieldeba ახლა კი ნახოთ როგორი ამინდი გველოდება ხვალისათვის სამცხე-ჯავახეთში და როგორია ვალუტის გაცვლითი კურსი ლართან მიმართებაში.
Ასეთ იყო დღევანდელი დღე და საინფორმაციო გამოშვება ეკო მეკეთილი სურვილებით გამშვიდობებით. Საინფორმაციო სამსახური მუშაობას ხვალ გააგრძელებს 13 და 30 ზეთიკო კურტანძესთან ერთად. Თქვენ კი ნუ გადართავთ წინ გადაცემა ტელეადვოკატი გელოდებათ ნახვამდის.